ვერაზე გაიზარდეთ. მე კი. კუჩური გარჩევებიც ბევრი იქნება. დაცემიც მისულხართ სახში? ჩემი ძმა იყო ძალიან ცნობილი ბოჩხუბარი, ასე შეიძლება ითქვა. კარგად ჩხუბობდა? არა, მაგითო კი არა, ანუ როგორ გითხრათ, ისეთი იყო რა. ცნობილი, ასე ვთქვათ, ადამიანი იყო უბანში. იმ პერიოდში იცი რა იყო? ჯინსები არ არსებობდა. კარგი ტანსაცმელი არ არსებობდა, ფეხსაცმელი და შემდეგ და მიდიოდა შეიძლება სასაცილო ხა ყველაფერი ასაწყო, მაგრამ მიდიოდა ამის შეწერვა, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ძველი ბიჭები მოდიოდნენ და გეუბნებოდნენ, რომ ჯინსები მათხოვე რა ძმაო, უნდა გოგოსთან უნდა ავიდე სახში მევასება და იმ გოგოს უნდა ასე ვთქვათ, კარგად გამოიყურებოდეს. სკოლის გუნდში ვთამაშობდი კალათბურთში და სოლოლაკში რაღაცა შეჯიბრება იყო სკოლებს შორის. იქიდან რომ გამოვედი ეთყობა სოლოლაკელი ძველი ბიჭები დაინახეს, ეხლა ახალი უბნელი ვიღაცა მოდიან ჩანთებით და რაღაცა და ჯინსებიო რა, მჭირდებაო და გაიხადეო ძმაო თუ რაღაცა და რაღაც რო წავიდა ლაპარაკი, მე რა გვარი ხარო კითხეს და რო უთხარი და ჩემი ძმის სახელებით შენო ზაზასი რა ხარო და მე უთხარი ძმა მეთქი და კაი მაშინ წავდიო და მარტივად გამოხვედი. კი, მარტივად გამოხვედი. აქედან გამომდინარე მე რაღაც პრობლემები არ მქონია, ჩემი ძმის გამო ალბათ რა. მესმის, თუმცა ერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც 20 ადამიანის წინააღმდეგ მარტო წავედით საჩხუბად. კი. ნაჯახით ხელში. ნაჯახი სახელიდან წავიღე, ხო, დამინიშნეს ეგრეთ წოდებული სტრელკა, ხო. გვალბახთან და ხა ვიფიქრე რომ ახლა ვიღაცა სხვა არ თქო რომ წამოდი საჩხუბრად და შენ იქ რა მოხდება არავინ არ იცის, ამიტომ გადავწყვიტე მარტო წასვლა და ავიღე ეს ნაჯახი, ჩავიდები რაღაც ცოტა გძელი ქურთუკი ჩავიცვი რომ არ გამოჩენილიყო და ავედი მართლა 20 კაცი დამხვდა. გავიდეთ სადარბაზოში ვარ, მეთქი გავიდეთ მეთქი რომ გავიდეთ მარტო ხარ რომ კითხა, ანუ ვისთანაც მქონდა მე ვთხარი მარტო ვარ მეთქი ხო რა იყო მეთქი. არა არავინ არ მოყვაო რაღაცა. ვთხარი არა მეთქი. ნუ მარტო რო ხარო რაღაცა ჩვენ არ გეშინე მე ვთხარი არ მეშია გავიწე და ნაჯახი მიდევს თუ რაღაცა მე ვთხარი ვიჩხუბოთ მეთქი რა ვიცი ხა მარტო მოვედი შენთან ამაკ საქმე შენ 20 კაცთან ერთად მოხვედი ეგ ჩემი პრობლემა არ არის ეგ მეთქი შენი ამბავი. კაიო და დავამთავრეთ ესე და დავშორდით რა. ანუ არა ბარც ნაჯახის გამოყენება დაგჭიროებიათ? არა ნუ ეხა გეგა კობახიძე თქვენ დათო ევგენიძე და ირაკლი ჩარკვიანი ავტობუსში რაღაცა პრეცედენტი ჰქონდათ კიდე არასასიამოვნო შატალოზე დავდიოდით ყოველ დღე, ვიკრიბებოდით, ვისაც უნდა შატალოზე წასვლა, ყველა სხვადასხვა სკოლაში სწავლობდა, რა თქმა უნდა, გოგოები, ბიჭები. ვიცოდით, რომ 9 საათზე ვიკრიბებოდით ფილარმონიაში. ყველა ერთად სხვადასხვა სკოლაში. ვისაც უნდა შატალოზე წასვლა, იცოდა რა, უნდა მისულიყო ფილარმონიაში და იქიდან ვიღაცა მოვიდოდა იქიდან და შეიკრიბებოდა სასტავი და მე თქვათ მიდიოდა სადა. ხო და წყნეთის ავტობუსი დადიოდა, მაშინ 34 ნომერი იყო მახსოვს. მე გეგა ირაკლი ჩარკვიანი, დათო ევგენიძე, კიდე ბიჭები ვიყავით რამოდენიმე გოგოებთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველას ჩვენი შეყვარებული ყავდა, მოვდიოდი და. ნუ გეგა ვიღაცას აუშარდა მე მაშინ რა ქვია, ავტობუსში. ხო და ნუ მოკლედ ძალიან მაგარი ჩხუბი ატყდა ავტობუსში და მე რო ჩამოვედი უკვე ბაგებში, იქ სადაც გაჩერებაა და თქვათ აი ამ ავტობუსების მაგათი რაღაც ის იყო რა ქვია, ოთახი თუ რაღაცა, იმ ოთახში შევარდით მე, ნუ ჩვენ ნასვამები ვიყავით ახლა ჩვენ რა თქმა უნდა. არ ვიყავით მართლები და ბავშვები რა ვიცი ხო და და მივლეწეთ მოვლეწეთ დავამტვრეთ ყველაფერი და ვაშკაცებივით მე წამოვედი გოგოებს ხელი გადავხვიეთ და ესე მოსეირნობდით ლოკომოტივის სტადიონზე და ეთქობა ამათმა გამოიძახეს მილიცია, მაგრამ სანამ მილიცია მოვიდა მანამდე ვიღაც მანქანა მოვიდა იქაურის ეთქობა და ბიჭებო რა მოხდა რაღაცა ჩხუბი მოგივიდა და ჩვენ ვერ გავიგეთ რაშია და ეთქობა ის სპეციალურად მოვიდა და გაგვაჩერა რომ სანამ მილიცია მოვა ამან ჩვენ რო არ დავიშალოთ. ხო, დაეფიქსირებდა თან მიიხართ. ხო რა, ხო, ვინ ამოგივიდა თვითონ რაღაც ძალიან აინტერესებდა და მოკლედ ჩვენ უყვებით რომ არ ვიცი ვიღაცებმა რაღაც ეს და ამ დროს მოვიდა სანამ ჩვენ გველაპარაკებოდა მანქანაც მე დანამედო რა ჯიბეში და დანას ატარებდით ესე? ნუ რა ვიცი მაშინ მოდური იყო იმ პერიოდში. ხო, ნუ დანა ლისიჩკა უნდა ქონოდა. ხო და ნუ ეხა ამის შიშით რომ ეხა მაშინ დანაზე იყო შეიძლება 15 დღე რაღაც დაგიჭერდა რა და მოკლედ გავიქეცი ერთ-ერთ პოლიციელი მილიციელი გამომეკიდა. ხო და მანქანა წამოვიდა სატვირთო, ქვიში დატვირთული და ეს დანა ავაგდე რა, ფაქტი გადავაგდე რა ძმაო რა. მოიშორე და იმ დანას გაეკიდა ეს პოლიციელი და მე ამიტომ გავიქეცი რა, იმიტომ რომ უნდა ფაქტის ხელში აღებო.
დანარჩენები? დანარჩენები ვიღაცები წესი გაიქცა, ვიღაცები გოგოები დაიჭირეს ძირითადად გოგოები ხო. გოგოები დააკავეს. გოგოები ხო დაიჭირეს და გოგოები მე გაბრაზებულები იყვნენ, როგორ მიგვატოვეთ და ასე დაგშორდნენ. და ასე ხო, მაგის მე დავშორდი იმ გოგოს ხოთაშორის. გოგონები ახსენეთ.